მოგვთვიკლე, კიდე უკან მოყვება ეს კაცი და რა გავაკეთო? მეშინია უკვე ძალიან. გოგო, რო გამოველაპარაკოთ, იქნებიან ცნობია. მიხედავები რა უნდა გამოველაპარაკოთ, ტიპი 10 წუთია მოყვება უკან. იქ უყავს ზუსტად სადაც ჩვენ. სად მე ხوار შევიდით? აუ, ციცაკის სპრეი მაინც წამომეღო. ხო იცით ხელ ეგრე შევაცხო ქროშოს შხობის დროს თვალებში, ძალიან აეწვა. რა დროს ოქროაშვილია, მიღადავები? მოვიფიქრე, შენ ხო გაქვს SaveYous აპლიკაცია, გახსენი მიდი დროზე. დააჭირე სოზღილექს და ეგრევე დედა შენს გაიგზავნება შენი ლოკაცია, მოვარდება მანქანით. აუ, ბაზარი არა. აკონტროლე შენ არ გამოჩნდეს ეგ კაცი. ეგა გავაკეთე. აუ, მეშინია სამაჩი ხაყავამ და შიშმა ერთდროულად რამე საშინელება არ დამართოს. რა უნდა დაგმართოს? ჩავიფსა. აუ, ძალიან მაგარ ვიდეოს გადაგიღებდი. აუ, ის კაცი მოდის. აუ, მოვიფიქრე, ვითომ ტურისტები ვართ და ქართული არ გვესმის. იმ დროს რო დავილაპარაკებით, დროს გავწილავთ. გამარჯობა გოგოებო, რატო დადიხართ ამაღა მარტო, თუ არ გეშინიათ? We are tourists და თავი დაგვანებე რა. სახულ ძალიან მაგარი ხარ. აუ, ძალიან მევასება გოგო რო ბაზრობს ინგლისურად რა. იცი რამე კიდე? კი, ციხლის სამართხვა სადაც საჭიროა. და თუ არ გინდა რომ გოგლი მოგლი გავაკეთო, ახლავე აქედან დაახვიე. ძიმი არტილერიაც მოვიდა. აქ ვართ მარინა დეიდა. სად გარბიხარტო? ჭმური ეს.